Մոգեսալմեբիտ, մե վար խաթերին է թավիս որքիտեպ թաներթատ, դա էսարիս չույնի արխի յութուբզը որքիտեպիս շեսան խեպ։ Ապխուլիա, ձալիան ծխելա, դա գոյլա զէ օպտիմիստուրի պրոգնոզեպիցքի դղես որմոց պրոբլեմա, չու են իրկիտեպիսատույս, արիս իսրոմ, պակտի ուրոտ արարիս նալեքի արծույմս, դա շեսաբամիսատ ոտախշից սակմահոտ դաբալիատ ենյանովա դա հայրի արիս գամումշարի։ Ակետան գամումդին արե, չու են դա� զոմազը մետ ադմշրալի, դա ասև է ամոդենի մեզ իտղաս իտղի զամտրիս պերիոցեց։ Կասագե բիարոր իկշեմ տխոաշի շեիցլեպա ադամյանիպի գավ գրիլ դետ, կամոյխոնդ կոնդենցիոների, այդ ձելեն կարգի է թավիստ շտաբեջտլեպա որքիտեպիս ատիս որքիտեպս մարդալի է ուղարդ գրիլի նեստիանի հայրի, բագրամ առուղարդ որպիրի, այսեց ունդը գավիտոալիսինոտ։ Դա գիտեմ համոդենիմ է, այսետ մարդիվ թիտքմիս բանալուր չևաս գագիզի արեպտ, թո ռոգոր շեից լեպա մովիկ ծետի սերոմ, արդագուզիան դես չու են սաղարելին ծենարեպի։ Բունեբրևի այս մի շեկիտխա, համդենատ խշիրատ ունդա մորձխատ, ռոտեսաց ծխել ծապխումշի։ Մեկ ուպրեպո օրքիդեիս խշիրի մորձխա արարիս կարգի իդեյա, իմի տոմրոմ խշիրի մորձխա իծով սպեսվեմիս կապուջեպաս։ Ամշամտ խոաշից վակուրդեպիտ կերկս, վակուրդեպիտ պոտլեպս այուցի լեպլատ, սապ խուշի ձալիանք արգի ինդիկատորիա պոտոլի, դա վակուրդեպիտ հատքմանդա պեսվեպս։ Դու ծխելա, այս սուլացար նիշնով սիմասրող շիրատ ունդամորձխատ, զոմի էրատ, պեսովի դավարբիլոտ, ես այս ուստա տեմպերատորիս գավլենը, ձոյլ պոտոս այս է իշրոպս տա իխմոպ չեմի օրքիդեյա, դա զամշի, զամթարշի մաշինրոտեսաց հայրի մաղալի տեմպերատուրը արնիչնավ, սիմասրող շիրատ հրծղալտ զոմի էրատ ողոնդ սաղամոդան մողոլ է բոլի։ Մաշաս է ուկ է սակմալտ բնելա, դա մեկադացղութ է չեմ խարոլեպս կարկարոլի տենի միվածոտով։ Ամշատ խոշի վապիրեպ շեշխապուն է բիտ մորձխա, դա ռատո սիպնելետ, ռատո գույան, ուկո է թիտքմինս գույան գամիտ։ Իմի տոմրոմ սակմահոտ մաղալի տեմպերատուր արիս կալակշի, դա մաղալի տեմպերատուրիս դրոս արսեբոպս շեմ դեկի սակմահոտ մաղալի ալվատովիս ռիսկի։ Չու են ռոտեսաց վրծղալտ, չու են խավուլեպս դա գանսակ ուտրեպիտ մեկոբրեպո էսեղ էպա, չաղվին թվիտ, բանավովիտ մորձղաս, չու են ռոտեսաց վրծղալտ, չու են խավուլեպս, իս դա ռոտեսաց գարետ որմոցի գրադուսի է սիցխե, որմոցի գրադուսի արատու պոտլեպիսատույս դա խավուլեպիս դույս արիս սազիանով, անամետ որմոցի գրադուսի էս արիս պիրդապիրի ռիսկի իմիսարոմ որքիդեիս պեսվեպի բելումինի, ռոմելից պեսվեպս կարսատրալ, դա ծասրուլեպս կարգովոլի գրուբլիս պունքցիաս, ռոշեից ովոս ծխալի, իխաշեպա, մաղալի, ծխելի, ծխելի զգալնենիտ։ Թու մագայիտատ դղիս գանմալուբաշի տեմպերատուրա որմոց գրադուսի է, թունդաց ուզտատղթմետի գրադուսի, մինուս տկած զամի ոտխի գրադուսի, ծխել դեպա կերքի, ծխել դեպա պեսովի, որքիտ էիս պեսովի դա, էս իրդապիրի մապրովոցիրեբելի գվիան մորձխույս ռեջիմս է, անոր ոտեսաց ուկ է ակրել դեպա, այս իկնեպամ նում զիս չասուլի շենտեք շեղխետոտ տեմպերատուրաս։ Հատքման ու դամդրոս ձալիան դիդի նիշնելով բաքս,
იმ სათავსოს ტენიანობას, რომელშიც განთავსებულია ჩვენი ორქიდეები. ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბარი მაქვს მე ოთახზე. როდესაც ბინა, როგორც ჩვენ ვამბობთ ხოლმე, ნესტიანია, რა თქმა უნდა, აი ესეთი დიდი საფრთხე ორქიდეებს არ უდგას, იმიტომ რომ ჰაერში არსებული და კედლებში გამჯდარი, იგივე ავეჯში გამჯდარი ნესტი რაღაცნაირად უზრუნველყოფს ჰაერის გაგრილებას, მაგრამ როდესაც ბინა არის მშრალი, მაშინ რა თქმა უნდა დამატებითი ზემოქმედება უნდა ვიქონიოთ. ძალიან კარგი საშუალება არის ჰაერის დამატენიანებლის შეძენა, თუ ამის საშუალება არსებობს. საშუალება მე არ გულისხმობს, რომ თქვა ფინანსური პრინციპში შესაძლებელია თუ არა და რამდენად ხელმისაწვდომია ჰაერის დამატენიანებელი. მაგრამ მეორე შემთხვევაში შეიძლება ჰაერის დამატენიანებელი კარგი იყოს ორქიდეისათვის, მაგრამ სხვა მცენარისათვის ეს არ იყოს კარგი. ამიტომ გადავწყვიტოთ, რომელი ხერხი უფრო მოსახერხებელი და ხელმისაწვდომია ჩვენთვის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში გადავდივართ გვიან მოწყვის რეჟიმზე, მაშინ როდესაც ჰაერი შედარებით გაგრილებულია. და რაც მთავარია, როდესაც უკვე ბნელდება, ბუნებრივია, რომ ტემპერატურა უფრო დაბლა იწევს, უფრო გრილდება ფესვები და ეს საშუალებას გვაძლევს, რომ დავიცვა ჩვენი ფესვები, შეიწოვოს წყალი, არ გაცხელდეს და არ გამოიწვიოს მისი შემდგომი მოხარშვა და ლპობა. არსებობს კიდე ერთი მეთოდი, როდესაც აი ესე თეფშების გარშემო უდებენ ყინულებს, ყინული თავისებურად აგრილებს გარშემო ჰაერს, დნება და ტენსაც მიაწოდებს და კიდე აგრილებს კიდევაც ქოთანს, субстраტს და გარშემო პატარა-პატარა პერიმეტრს, რომელიც გარს აკრავს ორქიდეებს. რეალურად ეხლა ჩემს ორქიდეებს დიდად მორწყვა არ სჭირდება, თაი ფესვები არის მწვანე, მიუხედავად იმისა, რომ მაღალი ტემპერატურა, ფესვები მაინც არის მწვანე, რადგან субстраტში დაგროვილი ტენი აწვდის ჰაერს. მაგრამ მეგობრებო, თუ მე ამ ორქიდეას ჩავძირავ დილას და მთელი დღის მანძილზე დავტოვებ სვას, დამიჯერეთ, ეს ფესვები გაცხელდება მაღალი ტემპერატურის ზემოქმედების ქვეშ და შემდეგ დაიწყებს ლპობას. ამის სამწუხარო გამოცდილება მე მაქვს დაახლოებით ერთი წლის წინ, როდესაც მე ჩემი პირველი ვიდეო ჩავწერო, ზუსტად ეს იყო, რომ რაღაცნაირად ვერ გავითვალისწინე ის, რომ მაღალი ტემპერატურის გამო შეიძლებოდა ფესვები დამპალიყო. დიახ, ჩემო მეგობრებო, ფესვები სიცხეში დამილპა და ვერ მოვახერხე ჩემი 3 წლის ორქიდეის გადარჩენა. ეს იყო ჩემთვის იმდენად დიდი გამოწვევა, რომ დავიწყე ვიდეოების ჩაწერა. ანუ ყველაფერს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარე აქვს. ამ შემთხვევაში უარყოფითი ის იყო, რომ ორქიდეა განიფუჭდა ძალიან ლამაზი, თვარცდები მანჰეტენი. მაგრამ მე რაღაცნაირად იმ ორქიდეის გაფუჭებამ მიბიძგა იმისაკენ, რომ ჩამეწერა ვიდეოები. ეხლა მხოლოდ ზედაპირულად დავასვენებ ფესვებს, ქვემოთ არ სჭირდებათ, თუმცა თითქოს ქერქი მშრალია, მაგრამ ფესვებს მაინც აქვს მწვანე ფერი. ესე ოდნა შევასხურებ ფოთლებს. რა თქმა უნდა, ვაკვირდები, რომ არ ჩაგროვდეს გულებში წყალი. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არსებობს რისკი იმისა, რომ ეს მილტონია, რომელსაც ოდნა განსხვავებული მოვლა სჭირდება და მე ვაპირებ ვიდეოს ჩაწერას მილტონიას შესახებ. ეხლა ისე ფალენოფსისებს უბრუნდები. ანუ აი ესე, ვახდენ უკვე გვიან იმ მოლოდინით, რომ ჰაერი უფრო გაგრილდება ორქიდეების შესხურების მეთოდით მოწყვას. თუ ჩვენ ვწავთ ჩაყვინთვით, რა თქმა უნდა, ორქიდეას ზაფხულში სჭირდება ჩაყვინთვა, აუცილებლად ამ პროცედურას ვატარებთ გვიან. ეს აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ. კიდევ ერთი თემა, რაც სასარგებლოა ამ შემთხვევაში, არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ყვავილთან ახლოს დავდგათ ფართო პირიანი ჭურჭელი, საიდანაც რაც უფრო ფართოა ჭურჭლის პირი, ზედაპირი, მით უფრო მეტი წყალი ამორთქლდება. ჩემ შემთხვევაში მაქვს აი ესეთი ძველი სალიფსიტე აკვარიუმი, რომელშიც ჩავასხი წყალი და რა თქმა უნდა აქედან ამოურთქლილი ტენი დაეხმარება ჩემს ორქიდეებს. ეს მეორე თემა, რომელიც შეგვიძლია ასევე გავაკეთოთ. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი
უნდა გავითვალისწინოთ ზაფხულში ეს არის კონდენსიონერის არსებობა ან არარსებობის თემა. როდესაც კონდენსიონერი გვაქვს, რა თქმა უნდა, ოთახში სულ განსხვავებული კლიმატური პირობა არის, მაგრამ ის, რაც კონდენსიონერსაც ახასიათებს, ეს არის ჰაერის გამოშრობა. თუ ჩვენ არ შეგვეშინდება ორქიდეის მორწყვა დღისით, თუნდაც შუა დღეს, რადგან ოთახში გრილა, ტენიანობის ამაღლების უზრუნველყოფა მაინც მოგვიწევს, იმიტომ რომ კონდენსიონერიც თავისებურად აშრობს ჰაერს. განსხვავებული თემა არის ზამთარში. ზამთარშიც გამათბობელი არის გარკვეული მაპროვოცირებელი იმისა, რომ მოხდეს ჰაერის გაცხელება, რა თქმა უნდა, ამიტომაც გვაქვს გამათბობელი, რომ ზამთარში გავთბეთ. და ზუსტად იგივე თემა, როდესაც ჩვენ ვწყავთ მაშინ, როდესაც ჰაერის ტემპერატურა მაღალია, ამით ვაპროვოცირებთ იმას, რომ ფესვები მოიხარშოს და გამათბობელიც აშრობს ჰაერს. მსგავსი თემაა ზამთარში კონდენსიონერით გათბობის შემთხვევაში. ეს არის თემები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავიმახსოვროთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ალბათ გვექნება ძალიან დიდი გულისწყვეტა ჩვენი საყვარელი ორქიდეების გამო. ზაფხულშიც და ზამთარშიც გვახსოვდეთ ეს ტემპერატურული რეჟიმის დაცვა. ვრწყავთ მაშინ, როდესაც უკვე არის ალბათობა იმისა, რომ ტემპერატურა დაბლა დაიწეს, ანუ საღამოობით. ხო, რაც შეეხება შემოდგომას და გაზაფხულს, აქ უკვე საფრთხეები ნაკლებია, ამ თემაზე აქ არ გავჩერდები, ვრწყავთ ჩვეულებრივად და განსაკუთრებით ყურადღებას ვაქცევთ მაშინ, როდესაც ორქიდეას ვაბანავებთ, ვძირავთ, უყვინთავთ. Ну, ეს უკვე სიტყვების თემაა. როდესაც ორქიდეას ჩავძირავთ, მაშინ განსაკუთრებით წარმოედგინეთ მთელი აი ეს massa ფესვების გათბება, გაცხელდება, მოიხარშება და ისღა დარჩენია ფესვებს, რომ დაიწყონ პობა. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემები, მეგობრებო, რომლებიც უნდა დავიმახსოვროთ. ტემპერატურა მორწყვა მაშინ, როდესაც ჰაერი გრილდება და ტენიანობის უზრუნველყოფა. თავის დროზე, როდესაც მე ჩავწერე ვიდეო თუ სად და როგორ უნდა განვათავსოთ ორქიდეა, რამოდენიმე სიტყვით ვახსენე ცხელი და ცივი სეზონის თავისებურებების შესახებ და მაშინ თქვი ზუსტად ის ნოუ-ჰაუ გაგიმხილეთ, რომელსაც მე პერიოდულად ვიყენებ. ეს არის ჩემი ფარდა, რომელიც ახლოს არის ორქიდეებთან და მე ამ ფარდას ხმარობ იმისათვის, რომ ხანდახან ხმარობ იმისათვის, რომ ოთახში გავზარდო ტენიანობა, უბრალოდ ვასხურებ. ეხლა უკვე შესხურების პროცედურებს ვაკეთებ საღამოობით და ახლობით აი ამ დროს, როდესაც მზე ჩადის, რომ ისევ და ისევ არ გამოიწვიოს ოთახში ცხელი ჰაერის გავრცელება. რამდენად მოსაწონია ეს იდეა, ვერ გეტყვით. ალბათ მაინდამაინც მოსაწონი არ არის. ამიტომ გთავაზობ ჩემს მეორე ნოუ-ჰაუს. ამისათვის დაგჭირდება ჩვეულებრივი აბანოს პირსახოცი. ეს არის ჩვეულებრივი აბანოს პირსახოცი, რომელსაც აქვს საკმაოდ კარგი შეწოვის უნარი. ეხლა ეს პირსახოცი მაქვს სველი. ვასველებთ, კარგად ვწურავთ. შეიძლება გამოვიყენოთ სხვა მასალაც, ნაჭერი, ნებისმიერი. Ну, პირსახოც რეკომენდაციას უწევ, იმიტომ რომ კარგად ახდენს შეწოვას და რამოდენიმე დღის მანძილზე, 2 დღის მანძილზე მაინც შესაძლებელია ეს ყველაფერი გამოგვადგეს. აი ამ პირსახოც ვასველებთ. ზომას, ფორმას, შეფერილობას შეუხამებთ ოთახის დიზაინს. ან უბრალოდ ავიღებთ იმას, რაც ხელთ მოგხვდება და დავასვალებთ ისე, რომ და გავწურავთ ისე, რომ არ მოხდეს ჩამოწვეთება იატაკზე. ხა მე სკამიდამი სველდა, მაგრამ არ აღშოს ესეც გაშრება და შემდეგ კადრში გაჩვენებთ თუ რაში მჭირდება მე სველი პირსახოცი. ესეც ბოლო აკორდი და ვიდრე დავასრულებდე ამ ვიდეოს, მინდა გთხოვოთ, რომ თუ დაინტერესებული ხართ, შეგიძლიათ ეწვიოთ Facebook გვერდს, იგივე დასახელებით ორქიდეომანია. ასევე თუ თქვენთვის სასარგებლო აღმოჩნდა ვიდეოს ეს მთლიანი ნაწილი, შეგიძლიათ დამილაიქოთ, დამიკომენტაროთ, გამოიწეროთ ჩემი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში იქნება სიტყვა subscribe და ზარის სიმბოლო, სადაც შეგიძლიათ დააჭიროთ და თქვენ მიიღებთ ინფორმაციას ახალი ვიდეოების შესახებ. დამიკომენტარეთ, გამიკეთეთ ლაიქი თუ მოგეწონათ, დისლაიქი თუ არ მოგეწონათ და გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება. დავდგი ჩემი ბოლო გოგონა თავის ადგილზე. ეს არის პირსახოცი, რომელიც მომავალში
იმედია დამეხმარება ოთახის ტენიანობის გაზდაში და შენარჩუნებაში. მომავალში უკვე ამ პირსახოც დავასვალებ ხოლმე წყლით, ალბათ უკვე საღამოობით, აი ასე. ყოველ ჯერზე არ მომიწიოს მისია მოღება. იმედია დამეხმარება, ანუ გარდა იმისა, რომ წყავ საღამოობით, რომ არ მოვახდინო ფესვების მოხარშვა და შესაბამისად ალპობა, ამისი პროვოცირება, დადგმული მაქვს წყლით სავსე ფართოპირიანი ჭურჭელი, რომ ამოორთქლება იყოს საკმაოდ ინტენსიური, ასევე აი ასე სტელაში ჩავამონტაჟე, პირსახოცი ვერ გეტყვით რამდენად შეესაბამება დიზაინს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ დამეხმარება. სულ ეს მინდოდა მეთქვა, ჩემო მეგობრებო, გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, საზაფხულო ცხელ-ცხელი გამოცდილება, თუ როგორ უმკლავდებით ზაფხულის მაღალ ტემპერატურასა და ჰაერის სიმშრალეს, და მი კომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, შეგიძლიათ ეწვიოთ Facebook გვერდს, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და ასე ერთად სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.